მასწავლებლებმა უნდა გადაწყვიტონ შემდეგ, რომელი ინტერვენციის განხორციელება ღირს. ჩვენ შეგვიძლია ვეცადოთ, რომ დავარწმუნოთ, რომელი გავუზიაროთ სრულად ჩვენი, ასე ვთქვათ, მიგნებები ლიტერატურიდან, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მასწავლებლების გადასაჭრელია, რა უნდა გაკეთდეს და რა არ უნდა გაკეთდეს. ხო? ანუ ეს გეგმა, შემდეგ უკვე კონკრეტული, ასე ვთქვათ, გეგმა უნდა დავსახოთ, როდის, რას ვაკეთებთ. რა მასალებს ვიყენებთ და ეს მასალები უნდა შემუშავდეს, ვთქვათ, თითოეული გაკვეთილისთვის ან კვირისთვის და ასე შემდეგ და ვახორციელებთ ინტერვენციას. ინტერვენცია უნდა ხორციელდებოდეს საკმარისად ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, რომ ვთქვათ, რომ აი შეგვიძლია შევაფასოთ, ეფექტიანია თუ არა მაგალითად რაღაცა განსხვავებული ახალი საკითხავი მასალების შეტანა მოსწავლეებში. ანუ ეს მასალები ვთქვათ, მოსწავლეებს ვკითხეთ და მოსწავლეებთან ერთად განსაზღვრეთ რა, ესე იგი, ტიპის საკითხავი მასალები მოსწონთ მოსწავლეებს და შემდეგ შეგვაქვს ეს მასალები, ხო? რაღაცა თანმიმდევრობით, რაღაც სიხშირით და ასე შემდეგ. ამ ცვლილებამ თავისი შედეგი რომ აჩვენოს, დრო არის საჭირო, ხო? ხა ერთი გაკვეთილით, ორი გაკვეთილით, სამი გაკვეთილით ამ შედეგს ვერ დავინახავთ. ბავშვების კითხვის უნარში გაუმჯობესება ასე სწრაფად არ ხდება. ამიტომ ინტერვენციებისთვის საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი უნდა მოვიტოვოთ. გარდა იმისა, რომ ანუ ინტერვენცია სჭირდება გარკვეული პერიოდი, რომ შედეგი აჩვენოს, შეიძლება ინტერვენცია არ აღმოჩნდეს ეფექტიანი. და აი ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ფაქტობრივად მეორე ციკლზე მივდივართ. ხო, ანუ თავიდან, ესე იგი, ახალი ინტერვენცია შეგვაქვს და ამ ახალი ინტერვენციის შედეგებს ვაფასებთ. ხა ინტერვენციის შედეგების შეფასება შეიძლება ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ინდიკატორებს განსაზღვრავთ, ასე ვთქვათ, გაუმჯობესების ინდიკატორებად, ხო? ნუ ამ კონკრეტულ კვლევაში ჩვენი ინდიკატორი იყო კითხვის უნარში გაუმჯობესება. ნუ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა ინტერვენცია, დრო და დრო აკვირდებოდნენ მასწავლებლები მოსწავლეების ქცევას, ჩართულობას, ეკითხებოდნენ რა მოსწონდათ და რა არ მოსწონდათ, ანუ მოსწავლეებიც იყვნენ, ასე ვთქვათ, ამ პროცესში ჩართულები და ამას ჩვენ განვიხილავთ შემდგომ კვლევებში, შემდგომ ვიდეო მასალებში, რომ პრაქტიკის კვლევის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის რომ კვლევას ვატარებთ არა ადამიანებზე, არამედ ადამიანებთან ერთად. როცა მასწავლებელი ატარებს კვლევას, ну, თუ უნდა თქვას, რომ პრაქტიკის კვლევას ატარებს, მაშინ ეს კვლევა უნდა ჩაატაროს ბავშვებთან, მოსწავლეებთან ერთად და არა მოსწავლეებზე. აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავარქვათ ამას, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტი პრაქტიკის კვლევა. რადგან ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, კოლექტიური რეფლექსიის პროცესი. მხოლოდ მასწავლებელი კი არ აკვირდება იმას, თუ რა იწვევს რაღაც, ვთქვათ, სწავლაში სირთულეებს, არამედ ბავშვებიც არიან აი ამ დისკუსიაში ჩართულები. მხოლოდ მასწავლებელი კი არ შეიმუშავებს ინტერვენციას, არამედ ბავშვებთან ერთად განიხილავს ამ ინტერვენციის ვარიანტებს და მასთან ერთად მსჯელობს რისი განხორციელება ღირს. მხოლოდ მასწავლებელი კი არ აფასებს ინტერვენციის შედეგებს, ბავშვები აკვირდებიან საკუთარ შედეგებს, საკუთარი სწავლის შედეგებს, საკუთარი სწავლის პროცესს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს პრაქტიკა დაინერგოს, თუ პრაქტიკის კვლევის დანერგვა გვინდა მასწავლებლებში. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შევარჩიეთ მოსწავლეების ისევ ტესტირების, მასწავლებლების შედეგების კითხვის უნარების შეფასება, ისევ ტესტირების საშუალებით და აქ ხედავთ, რომ შედეგები გაუმჯობესებულია. ესე იგი, შემცირდა დაბალი საფეხურზე მოსწავლეების რაოდენობა წილი და გაიზარდა შესაბამისად საშუალო და მაღალ საფეხურზე მოსწავლეების წილი. თუმცა ტესტირება არ არის ერთადერთი გზა ინტერვენციის შედეგების შესაფასებლად. შეიძლება მაგალითად თუ ჩვენი ინტერვენციის ამოცანაა, რომ ბავშვებმა
გაზარდონ ჩართულობა კითხვაში, ანუ უფრო მეტი იკითხონ, მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ იმის მიხედვით, თუ რამდენ წიგნს კითხულობს საშუალოდ თვეში ან კვირაში ბავშვი, ხო? ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორი სასტარტო ვითარება ჰქონდა. და ვადარებთ იმას, თუ რამდენს კითხულობდა მანამდე. ან რამდენ საათს უთმობდა ბავშვი საშუალოდ კითხვას და რამდენ საათს უთმობს ეხლა. ну, სხვადასხვა მონაცემების შეგროვების სხვადასხვა მეთოდი შეიძლება გამოვიყენოთ დიაგნოსტირების, ანუ როგორც დიაგნოსტირების, ასევე შეფასების შედეგზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ დავგეგმოთ, როგორ შევაფასებთ ჩვენს ინტერვენციას, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ასე ვთქვათ ვნახოთ პროგრესი, უნდა გქონდეს საწყისი ვითარების შესახებ ინფორმაცია. ანუ კვლევის დაგეგმვის პროცესშივე უნდა გავთვალოთ ის, რომ მაგალითად ინტერვენციის შედეგს ვაფასებთ ინტერვიუების საშუალებით, კითხვარების საშუალებით, ტესტირების საშუალებით თუ დაკვირვების საშუალებით, რომ შემდეგ შევადაროთ საწყისი ვითარებას, საბოლოო ვითარებას და ეს შედარება იყოს ვალიდური. ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ტესტირება გამოვიყენეთ, ეს არ იყო იგივე ტესტი. ბუნებრივია, იმიტომ რომ ბავშვებს 2 თვის შემდეგ ისევ ახსოვთ იმ ტესტის შინაარსი და იმ ტესტის პასუხები. ამიტომ ამ შემთხვევაში ვალიდობის ძალიან ელემენტარულ პრინციპს დავარღვევდით. ნაცვლად ამისა, იგივე სირთულის ტექსტები შეარჩიეს მასწავლებლებმა და იგივე სირთულის შეკითხვები შეიტანეს ტესტში და შედეგად მოკლედ რაღაცა უფრო ვალიდური შედარება გამოგვივიდა. სულ ეს იყო მოკლედ პრაქტიკის კვლევის პროცესების შესახებ. იმედია უფრო მეტი სიცხადე შევიტანეთ იმაში, თუ როგორ ხორციელდება პრაქტიკის კვლევა. ამ საკითხებს ჩვენ კიდევ უფრო ჩაუღრმავდებით სხვა ვიდეოებში და ასევე საკითხავ მასალებში და ქვიზებში და ასე შემდეგ. დროებით.